მოგესალმებით, დღეს ორშაბათია, ტრადიციულად მედია კავშირ ობიექტივის ეთერში გადის ქრონიკა პლუსის სათი, მე ჟურნალისტი ელისო კილაძე ვარ. დასაწყისისათვის მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ერთი განცხადება გავაკეთო იმ ადამიანების მისამართით და ეს გახლავან ძირითადში სოციალური ქსელის მომხმარებლები, ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ ნაციონალური მოძრაობის ბოკერია ჩერგოლიშვილის ფრთას, ისინი ერთ-ერთ მთავარ კომპრომატად ჩემს წინააღმდეგ აყენებენ იმ ფაქტს, რომ მე ობიექტივში მიმყავს გადაცემა. მე მინდა მკაფიოდ ამ ადამიანების გასაგონად კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ეს გადაცემა არსებობს ზუსტად იმდენი წელი, ამდენი წელიც გამოდის ქრონიკა პლუსი. ეს არის გაზეთის საათი. ტრადიციულად ეთერში თქვენ მაყურებელმა და რადიომსმენელმა იცის, რომ გადის ორშაბათობით. მე არა ვარ ობიექტივის წამყვანი, მე ვარ ქრონიკა პლუსის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი და ეს გადაცემა არის აბსოლუტურად თავისუფალი ყოველგვარი ზეგავლენებისათვის, ზეგავლენებისგან. არც ერთხელ არასოდეს არც ერთ ობიექტივის ხელმძღვანელს, არც რედაქტორს, არც დამფუძნებელს არ უკითხავს, ვინ იქნება ჩემი სტუმარი და არასოდეს არ უთხოვიათ რომელიმე განსხვავებული პოზიციის ადამიანის მოხსნა ეთერიდან, ისევე როგორც ბუნებრივია ამ გადაცემაში. ყველაფერი კეთდება ისე, როგორც გადაცემის წამყვანი გადაწყვეტს. ზოგჯერ მე ხშირად ვარ ამ გადაცემის წამყვანი, ხშირად არიან გაზეთის ჟურნალისტები და ყველა მათგანს აქვს აბსოლუტური თავისუფლება და დამოუკიდებლობა, მათ შორის მედია კავშირ ობიექტივის ხელმძღვანელებისგანაც. ეს მინდა გაითვალისწინონ იმ ადამიანებმა, რომლებიც რაღაც გასაოცარ მითებს თხზავენ აი ამ გადაცემასთან დაკავშირებით. მე არა ერთგზის და მათ შორის ამ ეთერშიც მითქვამს ჩემი პოზიცია როგორია, მათ შორის საგარეო კურსთან დაკავშირებით და ყოველთვის იმ თემებს ვაშუქებს, რომელი თემებიც იმ მომენტისათვის ჩვენის აზრით არის აქტუალური და ის თემებია პრიორიტეტული, რომელსაც ჩვენ ვთვლით საჭიროდ. ეს იყო განმარტება, რომელიც მე მინდა და თავში გამეკეთებია. ეხლა რაც შეეხება, და ალბათ ეს ოპონენტები ცხედან ეხლა ჩასაფრებულები და ელოდებიან ამ გადაცემას. ეხლა ამ ეთერში მე დამიცავს რუსთავიორი, ამ ეთერში მქონია მათ შორის სტუმრისგანაც განსხვავებული პოზიცია, ამ ეთერში გამომიხატავს ჩემი სიმპათიები დასალური კურსისადმი და ეს არის ჩემი არჩევანი და მე ვარ ამ პრინციპების ერთგული. ეს თავისუფლება მქონდა ამ სამი წლის განმავლობაში და მექნება მანამ, სანამ ვიქნები გაზეთის დამფუძნებელი რედაქტორი და აი ამ გადაცემის წამყვანი. რაც შეეხება ქრონიკა პლუსის ხვალინდელ თემებს, ხვალ ჩვენ გვაქვს ძალიან სკანდალური ექსკლუზივი. საქმე ეხება იმ გარიგებას, რომელიც ჯერ კიდევ 2013 წელს დაიწყო ნაციონალური მოძრაობის ლიდერებსა და ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება შორის. ჩვენ ხვალ კონკრეტულად ვწერთ იმ შეხვედრებზე, რომელიც ბათუმში გაიმართა დავით ბაქრაძესა და ბიძინა ივანიშვილ შორის და 2015 წლის 17 აგვისტოს რიკოთის უღელტეხილზე მდებარე ერთ-ერთ რესტორანში ბიძინა ივანიშვილ დავით ბაქრაძეს, გიგა ბოკერიასა და ვახტანგ გობელაურ შორის. ასევე ჩვენ წერთ იმ გარიგების დეტალებზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა 2016 წლის არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ, კულუარულ ინფორმაციებზე, რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, მათ შორის ორი დღის წინ ამბასადორში გამართულ ქალთა ორგანიზაციის შეკრებაზე, ნაციონალური მოძრაობის ქალთა ფრთის შეკრებაზე, როგორ ჩაერთო მიხელ სააკაშვილის სკაიპით, რა უთხრა მან ხათუნა გოგორიშვილს, როგორ მიმართა ელენე ხოშტარიას, რატომ არ მოუსმინეს გიგა ბოკერიას და აკაკი ბობოხიძეს. და ყველაზე მნიშვნელოვანი თემა აქვე ამავე დღეს მოხდა ეს სკანდალი, როცა ქრონიკა პლუს გამოუგზავნეს ფოტო კონფიდენციალური შეხვედრის სანდრა როლოვსის არჩევნო შტაბის ხელმძღვანელ ლაშა დამენიასა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარ ედ შერთოლორაია შორის. ლაშა დამენიამ ეს შეხვედრის ფაქტი დაადასტურა და თქვა, რომ ზუგდიდელობის გამო ვერ აუარა გვარდი ედ შერთოლორაიას. ედ შერთოლორაიამ მე პირადად და ქრონიკა პლუსის რედაქტორს ბრალი სიცრუის ტირაჟირებაში დამდო, მიუხედავად იმისა, რომ ფოტო ფაქტი იყო გავრცელებული ჩემს მიერ. ბუნებრივია ეს განმარტებები ჩვენთვის დამაკმაყოფილებელი არ არის, იმიტომ რომ რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ლაშა დამენიას არ დაუკონკრეტებია, რაზე საუბრობდა ის ედ შერთოლორაიასთან დახურულ კარს მიღმა ერთ-ერთზე და ეს არ იყო დერეფანში შეხვედრა და შემთხვევით ხელის ჩამორთმევა. და ამასთანავე ჩვენ გვაქვს დეტალები, როგორ გაიყიდა ზუგდიდის არჩევნები, როგორ ხელმძღვანელობდა ქართული ოცნების მხარეს ამ არჩევნებს ტყის ძმების მეთაური დათო შენგელია, როგორ არ რეაგირებდნენ საარჩევნო დარღვევებზე თენგიზ გუნავა და ლაშა დამენია, ვინ იყვნენ ის ბიზნესმენები, რომლებმაც დათო შენგელია დააფინანსეს ქართული ოცნების მხარდაჭერის სანაცვლოდ, რა ლიცენზია მიიღო ტყის ძმების მეთაურმა, 50-წლიანი ლიცენზია, და როგორ დაუფასდა მას საერთოდ ზუგდიდში
შესრულებული პირობა და 20000 ხმა ქართული ოცნების სასარგებლოდ. Მე მაყურებელს მინდა შევახსენო და შენგელია სახელი წლების განმავლობაში ამ ქვეყანაში იარაღის, ნარკოტიკების, ჯართის, სიგარეტის და სხვა უკანონო კონტრაბანდეთან იყო დაკავშირებული. Მე ვფიქრობ, რომ ღირს ამ მასალის წაკითხვა, იმიტომ რომ რეალურად აქ არის მხოლოდ ფაქტები და არაფერი ფაქტების მიღმა. Მეორე მასალა ასევე ექსკლუზიური, რომელიც ჩვალინდელ ნომერში ქვეყნდება. Ეს არის პროცესები და ძალიან საინტერესო პროცესები, რომელიც ქართულში მიმდინარეობდა მას შემდეგ, რაც ეს ჯგუფი დაფუძნდა. იქ არის მთელი ქრონოლოგია, ქართულს მუშაობის პრინციპები და სქემები და თუ თქვენ გინდათ გაიგოთ თავის დროზე რატომ გამოაძევეს ქართულიდან გიორგი კვირიკაშვილი და დიმიტრი ქუმსიშვილი, ვინ არის 15%-იანი ჩრდილელი, რატომ წყალობს ბატონ ივანიშვილი კომაროველებს და ყოფილ საბჭოთა კაკების კადრის ოფიცრებს, ეს მასალაც აუცილებლად უნდა წაიკითხოთ. ხვალინდელ ნომერში ტრადიციულად მეშვიდე გვერდს ჩვენ ვუთმობ სუსის მაღალ ჩინოსანს იოსებ გოგაშვილს, რა ხდება სუსში, ვინ ჩამოართვა უფლებების ოსო გოგაშვილს და რა შეუთვალა მან უჩა მამაცაშვილის პირით ბიძინა ივანიშვილს. ტრადიციულად ეს რუბრიკა ჩვენ პირობას ვასრულებთ და გაგრძელდება მანამ, სანამ იოსებ გოგაშვილი იქნება ამ თანამდებობაზე. ინტერვიუ ჩიორა თაქთაქიშვილთან, რას აპირებენ ყრილობას და ყრილობის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ის წევრები, რომლებიც სააკაშვილის მხარეს ამ დრომდე რჩებიან. ძალიან საინტერესო მასალაა და მე ვფიქრობ ძალიან მტკივნეული თემა, ზოგადად ეკონომიკაში მიმდინარე პროცესები, რა ხდება, ვინ დაგეგმა ლარის კურსის ვარდნა, აპირებს თუ არა სამთავრობა 65 მილიონი ლარის განიავებას და რატომ არის უტოპიური გეგმა სესხების გალარება. ეკონომიკის ექსპერტები საკუთარ პოზიციას, ძალიან საინტერესო და მკაფიო პოზიციას ქრონიკა პლუსის ხვალინდელ ნომერში აფიქსირებენ. ვინ არის ქართველი გამომგონებელი, რომლის ნამუშევრებითაც ამერიკის ახლადარჩეული პრეზიდენტი დონალდ ტრამპი თავის დროზე დაინტერესდა და რატომ არ უფინანსებს საპატრიარქო ფონდი ქართულ გამომგონებელს სოფლიო მასშტაბის ნამუშევარს? ასევე არის ძალიან საინტერესო მასალა და ექსკლუზივი ჩვენი ქრონიკა პლუსი რუბრიკაში ყოფილები თქვენი ხილავ თემურ ქორიძეს, გაიგებთ თუ როგორ დაარღვია მან ყველა წესი და სუბორდინაცია, რატომ გამოიყენა ბოროტა ძალაუფლება და რატომ გაათავისუფლა საკუთარი მამის მკვლელი პატიმრობიდან. ხვალინდელ ნომერში ქვეყნდება სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილი უფროსის გენერალ თემურ ჯანაშიას ღია წერილი. სახალხო დამცველის მიმართავს ის ამ ღია წერილით. საქმე ეხება გახმაურებულ და სკანდალურ საქმეს, ხუთი პიჯაკის და ერთი ქაშმირის პალტო, ასეთი სახელწოდებით არის ეს საქმე ცნობილი. ქართული ოცნების ხელისუფლება მოახერხა ბჭყალებში, რა თქმა უნდა, და სააკაშვილის წინააღმდეგ ყველა სისხლის სამართლის საქმე, რომელიც იყო აღძრული და მოლოდინები, რა მოლოდინებით საზოგადოებას ჰქონდა, საბოლოო ჯამში მხოლოდ ხუთი პიჯაკის და ერთი ქაშმირის პალტოზე ჩამოიყვანა და ეს პროცესები გრძელდება დაუსრულებლივ. მოსამართლეს ეხა ვადა გადის და არავინ არ იცის, როდის დასრულდება რეალურად. ეს ძალიან კომიკურად ცნობილი საქმე უკვე. მუშაობს უარა შინაგან საქმეთა სამინისტროში მოძალადე მაღალჩინოსანი პოლიციელი, რა სახის დანაშაულს ჩადის და ვინ ამხელს ისასტიკაში უწყების ერთ-ერთი დეპარტამენტის წარმომადგენელს? რა პასუხი აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს, როგორ შეუფარდეს და დაადასტურა ფაქტიურად ჩვენი ინფორმაცია და მასალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, როგორ შეუფარდეს დისციპლინარული სასჯელი და როდის დასრულდება მოკვლევა? რა კითხვები დაუსვეს განათლების მინისტრს სფეროს ექსპერტებმა და რატომ ვერ გასცა პასუხი მათ ალექსანდრე ჯეჯელავამ? აპირებს თუ არა მარიამ ჯაში განათლების მინისტრთან ერთად ჯერ კიდევ 2014 წელს დასამტკიცებელ კანონპროექტის მიღებას და დადგება თუ არა თამან სანიკი ის პასუხისმგებლობის საკითხი სამართლებრივი პასუხისმგებლობა გვხვდებულობაში? ქრონიკა პლუსის შეკითხვებს პასუხობს პროფესიული განათლების პროფკავშირის თავმჯდომარე დენის დავითაშვილი. რა მოხდა ბორჯომ ბაკურიანის ქვესადგურში და რას მალავს პროკურატურა? გარდაცვლილი დავით ვარდოსანიძის მეუღლე გამოძიებას ეჭქვეშ აყენებს და ენერგოპრო ჯორჯიასთან გარიგებაში ადანაშაულებს. რა პასუხი აქვს პროკურატურას და რა პასუხი აქვს ენერგოპრო ჯორჯიაში? რა ვითარებაში გარდაიცვალა ქვესადგურის თანამშრომელი და ვინ უნდა აგოს პასუხი? რა გახდა ქუთაისში დაპირისპირების საგანი 2017 წლის ბიუჯეტში? რა სახით შენიშვნებით დაუბრუნა მერია საკრებულო წლის მთავარი დოკუმენტი და ვინ გადაწყვიტა სოციალური პროგრამების დაფინანსების შემცირება? ეს არის იმ მასალების მცირე ჩამონათვალი ნაწილი მასალებისა, რომელსაც ხვალ თქვენ ტრადიციულად ქრონიკა პლუსში ექსკლუზიურად წაიკითხავთ, რაც შეხება ჩემს დღევანდელ გადაცემას. ჩემს დღევანდელ გადაცემის სტუმარია დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ბატონ გიგა ბარომიძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისათვის. ტრადიციულად, ალბათ, ჩვენ მე ვფიქრობ, რომ წინ ძალიან საინტერესო საუბარი გველოდება.
უნდა დავიწყოთ არჩევნების შედეგების შეფასებით. Თქვენი პარტია ნაციონალური მოძრაობისაგან განსხვავებით იყო ერთ-ერთი ის პარტია, რომელიც არჩევნების დასრულების დღიდან და ფაქტიურად მეორე დღიდან დაიწყო მასალების გამოქვეყნება არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით და თქვენ ასევე ერთ-ერთი მოპირველებმა აღიარეთ, რომ კომისიის წევრები იყვნენ მოსყიდულები და მათ უბრალოდ არ შეასრულეს ის მოვალეობა, რომელიც მოვალეობაც მათ ეკისრებოდა. თუ შეიძლება უფრო დეტალურად მოუყვეთ ამ ფაქტის თაობაზე ჩვენს მაყურებელს და მერე გადაგზა მე საინტერესო შეკითხვებით. დიდი მადლობა. ეხლა როდესაც უსმენდი, მადლობთ მოწვევისთვის ხალდონელისო, ეხლა როდესაც უსმენდი თქვენ ხვალინდელ ანონს, მართლა ძალიან საინტერესოა და ერთი სული გვაქვს დადგეს ხვალინდელი დღე, რომ პირადად მე წავიკითხო. ის რის შესახებაც თქვენ დაანონსეთ, ძალიან ბევრ რამეს, რაზეც ეჭვი ქონდა, რაზეც ჩვენ კულუარულად საუბრობდით, მაგრამ ფაქტები არ ქონდა, ალბათ გაეცემა პასუხი და ძალიან საინტერესოა ეს. რაც შეეხება, ეხლა შეიძლება ვიღაცამ ისეთ იკითხოს, რომ რატომ საუბრობთ უკვე თითქმის ერთი თვე გავიდა არჩევნებთან დაკავშირებით, მაგრამ ბატონებო, ჭეშმარიტებას ყავლი არ გასდის და ჭეშმარიტება იყო ის, რომ დიახ არჩევნების შედეგი, არჩევნები ჩატარდა, მაგრამ აქ ქონდა ჩვენ ესე დღისით მზისით ტოტალურ გაყალბებასთან ადგილი. ამის ჩვენ უამრავიცით, არის ხოლმე ესეთ როყიო წამოძახებები, რომ თქვენ ხართ ოპოზიცია და ბუნებრივია ვერ მიიღეთ ის პროცენტები, ამიტომ უნდა ყოველთვის დააბრალოთ სადღაც ვიღაცისკენ გაეშიროთ ხელი. ეს არ არის ბატონებო, ჩვენ ზუსტად გვაქვს დათვლილი, რამდენი ხმა მივიღეთ, რამდენი 180,000-ზე მეტი ხმა მივიღეთ, დაახლოებით სულ მცირე უზუსტობებით შეიძლება მხოლოდ ვიცით, რომ რამდენი პროცენტით გადავაჭარბეთ აუცილებელ 5%-იან ბარიერს და რაც მთავარია, ჩვენ გვაქვს ხელთ ოქმები, რომლებიც არის დაუბალანსებელი, რომლებიც არის ნიმუში. ერთი კონკრეტულად თქვენ რომ არჩევნების გაყალბების ფაქტზე საუბრობთ, ერთი კონკრეტული მაგალითი მინდა გავხსენო, რომელიც გიორგი ახვლედიანმა წარმოადგინა. მოგეხსენებათ, ბოლო დროს გატარებული საარჩევნო რეფორმი, თვითონ საარჩევნო უბანი არის 1500 კაციანი და სხვა მეტი რაოდენობა უბანზე არის წარმოუდგენელი ამომრჩევლების რაოდენობა. გულისხმობ და ერთ-ერთ ოქმში 4400 ხმა ამ უბანზე ჰქონდა მხოლოდ ქართულ ოცნებას. ეს ოქმი იქნა წარმოუდგენელი სწორედ გიორგი ახვლედიანის მიერ. ასეთი ძალიან ბევრია, ჩვენ ქონდა, აი დაახლოებით ასეთივე არის, მაგალითად თაწმინდაზე მე როგორც ძირძველი ვერელი კენჭს ვიყრიდი გარდა პარტიული სიის თაწმინდაზე როგორც მაჟორი დარი და ერთ-ერთ მე მეცხრე უბანია, თუ არ მეშლება, იქ იყო მე მქონდა 179 ხმა გადაშილი ყოველგვარი დასაბუთების დასაბუთა ქვევით მიწერილი 23 ხმა. აი ესეთი შეუსაბამობები აქედან გამომდინარე ჩვენ 200-ზე მეტი სარჩელი მოამზადეთ. ჯერ იყო და ცენტრალური საარჩევნო კომისიის უშუალო მითითებით უბანზე არცერთი უბანი არ გაიხსნა. შემდეგ იყო სასამართლოებში წარვადგინეთ, შემდეგ იყო სააპელაციო მეორე ინსტანციაზე, არც იქ არანაირად არ იქნა ჩვენი ფაქტებით დალაგებული პრეტენზიები, არგუმენტები, დებულებები მოსმენდნენ და უფრო მეტი საერთაშორისო დამკვირვებლებიც იყვნენ ესწრებოდა და ისინიც კი გაოცებული იყვნენ, მაგრამ საოცარი არის ის, რომ როდესაც ჩვენ გვეუბნეოდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის წარმომადგენელი პასუხს სასამართლოზე ამბობდა რომ წარმომადგენელო კი იყო ტექნიკური ხარვეზები, იყო გარკვეული გადასწრები და ჩვენ დავსაჯეთ უბნის წარმომადგენელი ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან და საყვედური გამოუცხადეთ, მაგრამ საყვედურის გამოცხადება თავისთავად ერთია, მაგრამ თუ კი არ გაიხსნა საარჩევნო უბანი, როგორ შეიძლება სინამდვილედ ეს დომინოს პრინციპის ეშინოდათ მათ? ამიტომ ერთი საყვალპურეთ, საპირწონეთ ერთი უბანი მაინც რომ გაიხსნა შეერთებულ შტატებში, უზარმაზარი დემოკრატიზმის ტრადიციების ქვეყანაში მივიდნენ იქამდე და ერთ-ერთ შტატში დაიწყეს უკვე ამის ხმის გადათვლას. გადათვლა დაიწყო. შეიძლება ორიც მიყოს, მაგრამ გაეკეთებინათ ეს, რა იყო ამაში პრობლემური? უფრო მეტი, ციცით დარჩა შტაბეჭდილება, რომ ხელისუფლებას ძალიან სერიოზულად ჰქონდა ნამუშევარი მთელი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, რომლებიც ზოგი თანამდებობით დააჯილდოვეს, ზოგი არ ვიცი რითი დააჯილდოვეს და უფრო მეტიც ეუთოს წარმომადგენლებიც კი, მე ვერ ვაკონკრეტებ ამას, ფაქტები არ ამაქვს, მაგრამ ეჭვი არის ეუთოს წარმომადგენლებს თმის ძველი რომ თმის ღერი რომ ჩამოვარდნო და წინა არჩევნებში მთელი მსოფლიო ვილაპარაკებდა. აქ დღისით მზისით
ცემეს, პირდაპირ ცემეს ის ქალბატონი ერთი დღით გადაფრინდა ევროპაში, ისევ დაბრუნდა უკან და ხმა არ მოუღია. ამიტომ აქ იყო მთელი ტოტალური სისტემა შექმნილი გაყალბების. მე ვამბობდი, რომ ქართულმა ოცნებამ რეფორმატორობა ნეტა სხვა რამეში გამოეჩინა, წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით ტანკებით არი დრიგინა რუსთაველზე, მაგრამ მათ ესეთი ინტელიგენტური გაყალბების ფორმა მოძებნეს, თუმცა დღისით, მზისით წარმომადგენლებს და ამკვირვებლებს პირდაპირ თავაზობდნენ თახებს და მოსყიდვის ფაქტებიც იყო, კომისიის წევრიც იყო და შემდეგ, როდესაც მეორე ტურზე მეორე გაუგებრობა, როდესაც მეორე ტური დადგა, ჩვენ არ მოგვეცა უფლება ჩვენი წარმომადგენელი ყოლოდა მეორე ტურში. ესე იგი, იყო მარტო ნაციონალური მოძრაობა და მარტო ქართული ოცნება. ჩვენი წარმომადგენელი რომ ყოფილიყო, მას ექნებოდა უფლება ოქმის ხელმეორედ გადაწერაზე ან თავისი მოსაზრებები ეთქვა. ამიტომ ბუნებრივია მათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, რომ ჩვენი წარმომადგენელი არ ყოფილიყო. და ამიტომაა, რომ მე თუ განათლების მინისტრს ეპითეტით შევამკედა, ვთქვი, რომ ის არის მისტერ კომბლე, ის მის გამყალბებელი ნომერი პირველი ცენტრალურ საარჩევნო კომისიის წარმომადგენელი მანდილოსნები უზარმაზარი ხელფასი და რეალურად მათ არ გააკეთეს ის, რაც ევალებოდათ. აი ეს არის გულსაფრენი. შედეგად ჩვენ მივიღეთ, ჩვენ ყველა ჩვენგანის მოვლენი უბრალოდ გაცრობდა, ვერ მივიღეთ მრავალპარტიული პარლამენტი და ერთმანეთის პირისპირ მივიღეთ ისევ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ნიშნავს თუ არა ეს იმ კურსის გაგრძელებას, რასაც ამ ქვეყნის ისტორიაში 4 წლის განმავლობაში ჰქონდა ადგილი, რომ ქართული ოცნებისათვის ნაციონალური მოძრაობა რეალურად არის ძალიან კომფორტული ოპოზიცია. ძალიან, რა თქმა უნდა. ისო თან იცით, ამას ჩვენ ვამბობდით 4 წლის მანძილზე, რომ ყველაფერი გააკეთა 2012 წლის შემდეგ. ქართულმა ოცნებამ, რომ პოლიტიკურ მოუსავლეთში მყოფი ნაციონალური მოძრაობა გაეცოცხლებინა, ჯერ იყო და ეს ყბადაღებული კოჰაბიტაციით რაღაცა საშუალება მიეცა, რომ ეს გაეკეთებინა და შემდეგ ყველგან თანამდებობების დანიშნა თუ სხვა და ხელის გასაშვერი ობიექტი გახდა ქართული ოცნების მხრიდან ნაციონალური მოძრაობა და ბუნებრივი ამ სქემით აგრძელებენ ისინი მუშაობას და ცოტა იყო სასაცილო იყო, იცით, აი ცრემლ-მორეომდე სასაცილო იყო, როდესაც ახლა მეცხრე მოძრაობა ის პარლამენტის პირველსავე სხდომაზე იგივე სცენარი თავზე ამხობს ქართულ ოცნებას და პრემიერ-მინისტრს ნაციონალური მოძრაობა ყველაფერს და ამათი არგუმენტები და პასუხი არის აი თქვენ 9 წლის წინათ რომ ამას აკეთებდით ჩვენ ხომ ასეთები არ ვართ. ამ მე მინდა შევახსენო დღევანდელ ხელისუფლებას რომ ბატონებო ეს არ არის პირველი წელი თქვენი ხელისუფლებაში ყოფნის, ეს არის მეხუთე წელი. ამიტომ ის სქემა ხელის გაშვერის აღარ მუშაობს და ერთი წუთით საზოგადოებამ რო წარმოიდგინოს დღეს რომ ყოფილიყო ის პოლიტიკური ძალები პარლამენტში წარმოდგენილი, რომელთაც რეალურად გადალახეს 5%-იანი ბარიერი. უპირველეს ყოვლისა ჩვენ ასევე რაც არ უნდა თქვა დემოკრატიულმა თავისუფალმა დემოკრატებმა და ვიღასკენ გაიშვერდე ხელს, მაგრამ ეს სქემა, ეს სიტუაცია მათ არ აწყობდა და ამიტომაც მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. კოსმეტიკური ცვლილებები თავრობაში, ინსტიტუციონალური და სისტემური ცვლილებების და საკადროს რეალური საკადრო ცვლილებების ნაცვლად კოსმეტიკური ცვლილებები, კოსმეტიკა მანდილოსას უხდება კოსმეტიკური ცვლილებები და არა მართველ გუნდს და მათ ეს ვერ გაითავისეს და ისევ ის, მაგრამ ერთია, რასაც ისინი ვერ ზომავენ, რომ უმრავლესობით, აბსოლუტური უმრავლესობით მათ უზა სიზიფეს ტვირთი წამოიკიდეს ხრებზე და ხელის გასაშვერი აღარსად აღარ აგავთ ბატონებო, ამინდიც რომ გაავდრდება ყველა ბერკეტი გაქვთ თქვენ ხელთ და ყველაფერზე პასუხი მოგეთხოვებათ თქვენ. თქვენ საკონსტიტუციო უმრავლესობა ახსენეთ და პირველსავე დღეებში ქართულმა ოცნებამ დაანონსა რომ საკონსტიტუციო იქნება აუცილებლად ცვლილებები კონსტიტუციაში. ნათქვამი იყო ისიც, რომ პირველი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ცვლილება შეეხება სწორედ პრეზიდენტის ინსტიტუტს, რომ პრეზიდენტი აღარ იქნება პირდაპირ წესით არჩეული და ის იქნება არჩეული პარლამენტის მიერ. თქვენ რამდენად სწორად მიგაჩნიათ ყოველი ხელისუფლების პირობებში კონსტიტუციაში, ხან იქნება საკონსტიტუციო კომისია და წინა ხელისუფლების პირობებში მილიონზე მეტი დაჯდა ამ საკონსტიტუციო კომისიის მუშაობა, შეიმუშავეს ის მოდელი, რომელიც შეიმუშავეს და ეხლა ხელახლა უნდა მოხდეს კონსტიტუციის გადაწერა და მორგება იმ პოლიტიკური რეალობისთვის, რა პოლიტიკური რეალობას დღეს გვაქვს ქვეყანაში. აბსოლუტურად დაუშვებელია ეს, ელისო, დაუშვებელია, იმიტომ რომ მოდით საჯილდაო ქვა აქ რა არის, აქ არის პრეზიდენტის სასახლე.
რატომ შევიდა ის ადამიანი პრეზიდენტის სასახლეში, აქედან დაიწყო განხეთქილების ვაშლი მაშინ გაგორდა, როდესაც მას ის ეგონათ იქნებოდა აბსოლუტურად მორჩილი პრეზიდენტი, იმიტომ რომ რეალურად ის არ იქნა არჩეული, იურიდიულად არჩეული, მაგრამ რეალურად ერთი პირისმიერ იქნა დანიშნული, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ამ კაცს აქვს ინტელექტი, აღმოჩნდა, რომ ამ კაცს შეუძლია არასთქმა, აღმოჩნდა, რომ შეუძლია რაღაცას ვეტო დაადოს, ამიტომ აღმოჩნდა თურმე ეს ინსტიტუტი არ არის. კი, მაგრამ რა უფლებით ცვლით გადაწერთ გაზმოთეთ საზოგადოებას, აღარაფერს აღარ ეკითხებით, ამორჩეველს აღარაფერს არ ეკითხებით, მათ ხომ ასე თუ ისე ხმა მიცეს ამ ინსტიტუტს. როგორ შეიძლება ესეთ კამერულ დონეზე საკონსტიტუციო ცვლილებების ჩატარება? რა თქმა უნდა, ეს მიუღებელია და კიდევ ერთხელ არის დამამაჩვენებელი და დამაფიქრებელი იმის, რომ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები რეალური, ნამდვილი პოლიტიკით კი არ არიან გატაცებული. ისინი არიან აყოლილ კონიუნქტურულ პოლიტიკას, რომელიც ქვეყანას არ განავითარებს პირიქით. ერთი მცირე პერიოდის ეფექტი ექნება მას, მაგრამ ზღვევს ისევ საზოგადოება, ხალხი და სახელმწიფო. ამიტომ ეს არის ძალიან ცუდი. მე კიდევ ერთს ვიტყვი, დღეს და საერთოდაც ჩვენ ბუნებრივია ისეთ საოცარ ლაფსუსებს და საოცარ ქმედებებს ჩადიან, მოსული არ არიან, უკვე გინესების წიგნში შეიძლება შევიდეს დღევანდელი ხელისუფლება, დანიშნვის დღიდანვე რაღაც გასაოცარ გაუგებარ ქმედებებს ახორციელებენ და თემას გაძლევენ და მასალას კრიტიკისას, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ჩვენ არ გვსურს ესეთი გაუთავებელი კრიტიკა, გაგვიხარდებოდა წარმატებები და სწორი, დაუნჯებული, გაანალიზებული მართვა ქვეყნის მიუხედავად ხელისუფლების მხრიდან, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ ოპოზიციონერები და მოყარეს პირში უძრახეს პრინციპი ჩვენგან შორს არ არის, მაგრამ შეუძლებელია იმას, რასაც ჩვენ უყურებთ, ამაზე არ თქვათ ძალიან მკვეთრად. ჯერ ვამბობ და შემდეგ იქნება ქმედებებიც. საარჩევნო კანონი იყო, გახსოვთ, ამბობდნენ, რომ აი, უნდა დავა კონკრეტო კითხვას, დაგისვამ თუ შეიძლება. თქვენი პარტია შეუერთდა ოპოზიციური პარტიების მოთხოვნა საერთო განცხადებას იმის თაობაზე, რომ 2016 წლის არჩევნების საპარლამენტო არჩევნების შედეგები გამოცხადდეს არალეგიტიმურად, რეალურად, იმიტომ რომ ხელისუფლებამ ძალაუფლება შეინარჩუნა სწორედ მაჟორიტარების ხარჯზე. ქართული ოცნების ხელისუფლება ხელისუფლებაში მოსვლამდე და ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგაც ჩვენ გვპირდებოდა, რომ აუცილებლად გააუქმებს მაჟორიტარულ ოლქებს და აუცილებლად ჩატარდება საარჩევნო რეფორმა. როგორც ჩანს, ხელისუფლება ამის გაკეთებას არ ჩქარობს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ბერკეტები დარჩა ოპოზიციას, თუნდაც გაერთიანებულ ოპოზიციას, იმისათვის, რომ ხელისუფლება აიძულოს მსგავსი ტიპის დათმობებზე წავიდეს? ძალიან საინტერესო და მრავლისმომცველი კითხვა. საერთოდ თუ შევნიშნავთ, არის ტენდენცია ცხოველი, ცოცხალი პოლიტიკური ცხოვრების, დაჭაობების, მცდელობის და რეალურადაც ესეა, მოგწონს თუ არ მოგწონს, რეალური პოლიტიკოსები, ვინც გამოირჩეოდნენ ინდივიდუალიზმით, ვინც გამოირჩეოდა თავისი ხასიათით, კვეთრი ქმედებებით, ანალიტიკის უნარით, ყველა პარლამენტს გარეთ არიან დარჩენილები. ეს თავისთავად არის. დიდი ნაწილი დაიშალა კიდე. დაიშალა, ეს კიდე მეორე, ეს მეორე უბედურება. ეს ძალიან ცუდია, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით და თქვენი არაერთი პუბლიკაციაც ამას მიეძღვნა და მე ვიცი, რომ მომავალშიც იქნება დღევანდელ ანონშიც, რომ სერიოზული მუშაობა იყო ხელისუფლების მხრიდან, რომ მთელი რიგი პოლიტიკური ოპოზიციური ძალები დაშლილიყვნენ. ეხლა ერთია ზოგმა გაუძლო ამ ზეწოლას, მაგალითად როგორ ჩვენ და ჩვენთან მოდიან და არ მიდიან და ზოგმა ვერა, მაგრამ ეს ხომ სახელმწიფოებრივი მიდგომა არ არის? მობილოს გვიკავშირდება ჩვენი სპანელი, პირველი ზარია ეთერში, გისმენთ და გავაგრძელოთ საარჩევნო თემებზე ლაპარაკი. გისმენთ. ღამეშიდობის. მოგესალმებით. დიპატივის შემოს გამოხატავ ნამდვილად ბატონობისა ცხენამი. ჯერი ისაა სიცული ამ ქვეყნისო, ნინო ბურჯანაძე არა პარლამენტში და პოლიტიკაში საერთოდ. ბატონო, ჩემი პარლამენტში არ არის. ჩემი თქმა, ბატონო, იგლა. გაერთიანდეთ აი ესეთ ძალებთან. ქართულად მოაზროვნე. მართლმადიდებლურ ძალებთან. თუნდაც ლევან ჩაჩუა, სოსო მანჯავიძე, აი ესეთი ხალხი, ლევან ვასაძე, თუ მოატრიალებს პოლიტიკისკენ და ნამდვილად გამოყვებათ რა ხალხი რა. გიდასურებთ ნამდვილად დიდ პატივისცემას. დიდი მადლობა, მეც ასე დიდ პატივისცემას. ну ფაქტია, რომ ყველაფერი მიდიოდა ბერკეტებზე ვლაპარაკობდი, რა ბერკეტები რჩება ოპოზიციას, თუნდაც გაერთიანების შემთხვევაში, რომ ხელისუფლება დათმობების საგანი დაიყვანა. ცით ამ ეტაპზე ჩვენ გაერთიან რაღაცა სერიოზული ოფიციალური კონსულტაციების ეტაპზე არა ვართ. ეს არის ესეთი ცალკეული შეხვედრები, საუბრები, თემატური გარკვევები, იმიტომ რომ სერიოზული ცვლილებები მოხდა რეალურ პოლიტიკურ სპექტსა და პოლიტიკურ ელიტაში.
და ამდენად ამას გაანალიზება, გადახარშვა სჭირდება ყოველივე ამას, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიქცეთ ერთ-ერთ და წარმართველ ცენტრად პოლიტიკური ძალა, რომელსაც სერიოზული ხედვები გვაქვს, ხო, სოფხედველობას კვირაში ხუჯერ არ ცვლით მთელი რიგი პოლიტიკური ძალებისგან განსხვავებით, და რაც მთავარია, ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით კომპლექსური, ფუნდამენტური მიდგომები განხორციელდეს საპარლამენტო და საკონსტიტუციო დონეზეც კი, და საკონსტიტუციო ცვლილებებიც, და რაც შეეხება ბერკეტებს და ზემოქმედებას, უპირველეს ყოვლისა გაერთიანება, კონსოლიდირება, და რაც მთავარია, ჯანსაღი კრიტიკა, ეს პირველი ეტაპი, შემდეგ მეორე ეტაპი ჩვენი პროექტების წარდგენა და მისი გატანა და ბრძოლა, თუნდაც პარლამენტში, იმიტომ ჩვენ გვაქვს დასწრების უფლება კომიტეტებზე, კომისიებზე, და ასევე ჩვენ ამზადებს სერიოზულ დოკუმენტაციას, უკვე ტომები არის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სასამართლოში, ევროპაში, ჰააგაში გასაგზავნად, და იქაც ჩვენი წარმომადგენლები იქნებიან, და ისეთ მოვლენებს დაველოდებით, და არავინ არ აკრძალა აქციები, იმიტომ რომ თქვენი პარტია იყო იმ ავანგარდში ერთ-ერთი პირველებიც კი გაერთიანებული ოპოზიციის მერე, რომლებიც ინა ხელისუფლების დროს იდგა ქუჩაში და ცვლილებებს ითხოვდა ქუჩაში. ეს ხელისუფლება დღეს ფიქრობს, რომ აღარ დარჩა ქართულ საზოგადოებაში ის რესურსი, რომ ხელისუფლების წინააღმდეგ საპროტესტო აქციები გაიმართოს, და რეალურადაც ჩვენ, თუნდაც იგივე ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, გასული 4 წლის განმავლობაში სულ 3 საპროტესტო აქცია ვნახეთ, ერთი მათგანი ჩემი ღრმა წმენით და მაღალი ალბათობით და გონივრული ეჭვით იყო ირაკლი ღარიბაშვილის გადასარჩენა, თუმცა წითელი ბარათების რაღაც გაუგება რეაქცია გამართეს კანცელარიასთან, და დანარჩენი ორი იყო ჩვეულებრივი საპროტესტო აქცია, რომელსაც რეალურად არანაირი შედეგი არ მოყოლია. ანუ თქვენ განიხილავთ თუ არა ინვერსიას, რომ მოგიწევთ ქუჩიდან ბრძოლა ხელისუფლების წინააღმდეგ? ელისო, ამას ახლა რასაც თქვენ ამბობთ, უცბად გამახსენდა არჩევნებამდე დაახლოებით 20 დღით ადრე ხელისუფლების ერთ-ერთ წარმომადგენელთან, იქ არდამალავ არიან ადამიანები, ადრე ჯერ პოლიტიკას ადიყო, როდესაც ქალაქიდანაც მეგობრობდით, რეგიონებიდანაც მეგობრობდით, მაღალი თანამდებობის პირს, და ვეუბნეოდი, რომ ის, რასაც ისინი აკეთებდნენ არჩევნებამდეა ჯერ კიდევ საუბარი, დარწმუნებული ვართ, რომ პარლამენტში ჩვენ არ გააყალბებდეთ და მოხდებოდით იმის დამიხედვით, რა რაოდენობის ხმებსაც დავაგროვებდი, და ვეუბნები, რომ ის, რასაც თქვენ ჩადიხართ, არ არის სწორი, თქვენ არ უსმენთ საზოგადოებას, თქვენ არ აგავთ მაჯისცემაზე ხელი დადებული და არ იცით რა ხდება, და არის ცუდი, ძალიან ცუდი პროცესები, და პოლიტიკური პარტიები თუ არა, საზოგადოება მოითხოვს, ხალხი შეიძლება გამოვიდეს ქუჩაში, და მისი პასუხი იყო ასეთი: კი, გიგლა, მართალი ხარ, იცი, მეც ფიქრობ, ხშირად ხანდახან შევშინდები კიდეც, მაგრამ დღეს უახლოესი 2-3 წელი ყველანაირი ჩვენი გათვლებით დიდი რაოდენობით ხალხი ქუჩაში ვერ გამოვა. არ აქვს მას ამის ენერგია, ამიტომ ჩვენ ამაზე არ შიშობთ. აი, როდესაც მე რა თქმა უნდა უთხარი, რომ არასწორია მისი დამოკიდებულება ეს, რომც ასე იყოს, თუ კი ის აღიარებს პირდაპირ თუ არა ირიბათ, რომ ის, რასაც ისინი აკეთებენ ან არ აკეთებენ, ხალხის გამოსვლისთვის არის კარგი ნიადაგი, მაგრამ ხალხი ან გამოვა, ან არ გამოვა, ეს უკვე ცუდია და აღიარება შედალოცულო, მაშინ შეცვალე მიდგომები. ახო, ეს ერთი. ამიტომ ამის იმედი ნუ ექნებათ მას, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მომბობ, ჩვენთვის თვით მიზანი ქუჩის აქციები არა, თუმცა ვის, თუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენს პოლიტიკურ ძალას ათასობით ადამიანის გამოყვანის საშუალება ჰქონდა და ეხლაც აქვს, მაგრამ იქამდე გზა არის გასავლელი და ნახოთ. ორი თქვი კავშირდება ისევ ჩვენი მსმენელი, გისმენთ? ალო. დიახ. საღამოშიდობისა. ქალბატონო ელისო, მე ხშირად გიყურებთ ხოლმე და მიმაჩნიხართ მართალი სიტყვის უკომპრომისო დამცველად. მე ახლა მე რაიონიდან გირეკავთ და მინდა გითხრათ, რომ როგორი მაჟორიტარები ყავს პარლამენტში, ხელმეორედ შესულები ერთ-ერთი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი, რომელმაც პირდაპირ გააგრძელა ნაციონალების მეთოდები და ქონების წართმევაზე რო იმუშავა, ნაკვეთების რაიონის ბიუჯეტი რომ გაძარცვა, ერთ-ერთი მსხვერპლინე ვარ, მე ამას ჰაერზე არ გელაპარაკებით, მე ამას დოკუმენტაცია დააკონკრეტოთ მისი? და რომელ რაიონს ეხება? ბატონო, ბატონო, მე არ მალავ. დიახ, მე ახლა მეკითხეთ, მე თიანეთიდან გირეკავ და თიანეთის მაჟორიტარი დეპუტატი ზაქარია ხუცნაშვილი, ზაკრული კანონებით შენიღბული
გაქნილი იურისტი, რომელმაც პირდაპირ ქონების წარსმევაზე მუშაობდა, პირდაპირ ჩემი ნაკვეთი, რომლის ადგილი მოეწონა და წარსმევა უნდა და პოლიციით რომ ძალადობა დამისხო, რომ შევეშინებინე, დაწერეო, შენ ხელით დასმევ ეგ ადგილიო, მე არ დასმე და პროკურატურაში დამიდე საქმე შეფთხმელი ბრალდებით. ძალიან გთხოვთ, მე მინდა, რომ ეს ყველაფერი გაშუქდეს. რატომ უნდა დაიმალოს ასეთი სკანდალური საქმეები? ძალიან გთხოვთ, მიიღოთ. თქვენ გააძლევთ პირობას დაგვიკავშირდეთ, დატოვეთ ოპერატორებთან თქვენი მობილური ტელეფონის ნომერი და ჩვენი ჟურნალისტი აუცილებლად დაგიკავშირდებათ და ჩვენ ამ მასალას აუცილებლად გამოვაქვეყნებთ უკვე ქრონიკა პლუსის უახლოეს ნომრებში. ძალიან დიდი მადლობა და განციფრდებით ისეთ მასალებს ჩამოგითანთ. ჩემი ტელეფონის ნომერიც გაზეთს აწერია, ინტერნეტიდან შეგიძლიათ დამიკავშიროთ, თქვენი ნომერი დატოვეთ ჩვენი გადაცემის მსვლელობისას ოპერატორებთან და ისინი მე ამ ნომერს შემდეგ ისინი მომაწვდიან გადაცემის დასრულებისას. ერთ დავამატებთ, თუ შეიძლება თქვენის ნებართვით საერთოდ დღევანდელი ხელისუფლება დაავადებულია თვით მოტყუების სინდრომით. ძალიან უცნაური ამბები ხდება განსაკუთრებით რეგიონებში, როცა ჩვეულებრივ ადამ ჩემი ტელეფონი რეალურად არ ჩერდება დღის განმავლობაში, ძალიან ბევრი ადამიანი მირეკავს, ელემენტარულ ამბებს ითხოვენ ისინი, რომ გამგეობების წარმომადგენლები, გუბერნიების წარმომადგენლები შეხვდნენ, მოусმინონ, ელემენტარული პრობლემები მაინც მოუგვარონ. ადამიანები ითხოვენ ელემენტარულ ყურადღებას. და ხელისუფლება ჩაკეტილია საკუთარ კაბინეტში. ჩაკეტილია სახლში. ახლა მე ამას წინათ ერთ-ერთ ერთში საუბრობდი, იქვე ნუ დებატები ქვია იყო ხელისუფლების წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ახალი სახე, საერთოდ ეს რაფორმა, ახალი სახე კი არა, ჩვენ პროფესიონალები უნდა მოვიზიოთ, არა? რომელიც ესე ცივი თვალებით იმიყურებდა და არაფერ პრაქტიკულად რეაქცია არაფერზე არ ქონდა და დარწმუნებული იყო, რომ ყველგან ყველაფერი კარგად იყო. ეხლა სკანდალური საქმეები ახსენა ქალბატონმა, რომელიც ახლა გვესაუბრებოდა და უამრავი სკანდალური საქმეა, რომელზეც შეიძლება შევჩერდეთ, მაგრამ ამავე დროს მე მინდა ხელისუფლება შევახსენო ბატონებო, რომ მეხუთე წელი დაიწყო და სამართლიანობის აღდგენა რომ მოიკოჭლებს და თით-თითზე რეალურად არადებს, დაგავიწყდათ. მე მინდა შეგახსენოთ, ახლა გუშინ მქონდა საუბარი გულის ტკივილით მესაუბრებოდა ეს ადამიანი და არ შეიძლება არ ვისაგებ რა თქვა მამუკა ნიკოლეიშვილი, რომელიც უკვე მე-12 წელია საქართველოსთან არის წასული და ადამიანი ითხოვს გაასამართლონ თუ ის დამნაშავია. მესამე წელია მისი სასამართლო იწელება, მოწმედან დაწყებული, პროკურორი დამთავრებული, ყველა ამბობს რომ ის არის უდანაშაულო. ნაციონალების ხელისუფლების დროს არის ის წასული საქართველოსთან და სამართალი ამ კაც ვერ პასუხი არ მიცეს. იწელება ცოტა ხანი მოითმინე და ასეთი ასობით ადამიანი. ამიტომ მე შეგახსენეთ ბატონ მამუკა ნიკოლეიშვილსა და კიდევ ძალიან ბევრ სხვას, მიიყვანეთ ეგ საქმე ბოლომდე და უდანაშაულო ადამიანებს მიეცით საშუალება საქართველოში დაბრუნების, რო აღვარღვარებთ ნიანგის ცრემლებს, ემიგრანტები, ემიგრაციაში არიან და ყველას უჭირს. მე ვიყავი ემიგრაციაში და ვიცი როგორ მიჭირდა. მადლობთ რომ ჩამოვედი, მაგრამ ხელი ხელს ბას პრინციპით როდემდე ვიცხოვროთ? მიხედეთ ამ ადამიანებს. მობილურით გვიკავშირდება ჩვენი მსმენელი, გისმენთ. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით. გისმენთ, მოგესალმებით. ესე იგი, ბატონო გიგლა, იქით ალბათ მიანაბრეების ამბავი, პრობლემა დღეს არის საზოგადოებრივ მაუწყებელზე დაიწყეს საუბარი. მე ეს თემა გავაჟღე ამ ეთერში მიანაბრეთა დაკავშირებით, ეს ახალი საფინანსო კომპანია საქართველოსთან დაკავშირებით. ასევე, თქვენ იცით, 90-იან წლებში დაზარალებული მიანაბრეებიც არსებობენ, რომლებიც ყველა ოპოზიცია, რომელიც მოდის, ეუბნება და აწერს, თუმცა ეხლა საზოგადოებრივ მაუწყებელში წავიდა ესეთი საუბარი, რომ ხალხო, თქვენ საზოგადოებრივ ოპოზიცია თუ დაწირდებათო ანაბრებს დაგიბრუნებენ. ბატონო გიგლა, ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც დაზარალდნენ, ვიცით ეს ფინანსები, არ ვიცით, მაგრამ ეწვევი გვაქვს, სად წავიდა, როგორ წავიდა. არც ერთმა ხელისუფლებამ ეს საკითხი არ შეისწავლა. შესწავლილიყო, დარწმუნებული ვარ, ეს ბანკირები, რომლებიც ეხლაც გძარცვავენ საზოგადოებას, სადღაც ახლომახლოს აღმოჩნდება ის სახები. თხოვნა არის საზოგადოებამ, რომ დააყენეთ ბატონებო ეს საკითხი ხელისუფლებაში, რომ აპირებთ ზოგიერთი მოცლას ყველას პატივისცემით. გაერთიანდით, ჩვენ გვითხარით, რომ ერთ წელიწადში თუ არა 10 წელიწადზე მაინც გაწერეთ ბატონო გიგლა და ყველა აბსოლუტურად ყველა ბრძოლაში წამოვა, იმიტომ რომ დავიღალეთ ამდენ ბრძოლაში, დავდივართ
არანაირ ხეირი არ არია. ხეირისთვის არ დავდივარ, მაგრამ ერთხელ ისე მაბრძოლე, რომ რაღაცა ხეირი მეცნახო და მე ჩემ თავზე არ მიკვიდა აწყვაზე, მაგრამ ვერ შეიძლება ვეღარ იყიდის. მე როცა ეწოდინება, რომ ამ ბრძოლისგან რაღაცა 10 წელიწადზე გაწერილი რაღაცა ოჯახში მაინც შეუა ის თავისი, რაც უსამართლოს დააკარგვინე. როცა ესეთი ბრძოლა იქნება, ბატონო გიგა და დანარჩენ ეროვნულ ოპოზიციას მოგიწოდეთ, როცა გაერთიანდები. ამ თემას თუ წამოწევთ, ვეღარ ვეღარ იყიდის იმ ხალხს, მე არჩევნების დროს, იმიტომ რომ 10 მილიარდი დაუძება იმ ხალხის ყიდვა, იმიტომ რომ დაახლოებით 10 მილიარდია ჩემი აზრით. მადლობთ. სამწუხაროდ არ გვაქვს ამდენი დრო. ჩვენ ვთქვით, რომ თქვენ თქვით უბრალოდ, რომ ხელისუფლების ერთ-ერთმა წარმომადგენელმა გითხრათ, რომ უახლოესი პროგნოზებით არ არის მოსალოდნელი ხალხის ქუჩაში გამოსვლა, მაგრამ ეტყობა მას არ უგულისხმია და ვერც კი წარმოიდგენდა ლარის კურსის არნახულ ვარდნას, რასაც ადგილი აქვს ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში არჩევნებიდან ძალიან მალე. ეკონომიკურმა გუნდმა ჩვენ შემოგთავაზა რაღაც, მე ვფიქრობ, აკრძალვები ჯერ ესეთი ზოგადად გამოსავალი არ არის. და მეორეც, როგორც ეკონომიკის დარგის ექსპერტები ამბობენ, სესხების გალარების და შემდეგ რაღაც სხვაობების სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფარვა, ეს არის ძალიან ცუდი მიდგომა ზოგადად ამ საკითხისადმი. როგორ ფიქრობ, შეძლებს მთავრობის ეკონომიკა, ეყოფა კომპეტენცია მთავრობის ეკონომიკურ გუნდს იმისათვის, რომ ეს პროცესი შეაჩერეს? მთავრობას კომპეტენცია, რა თქმა უნდა, არ ეყოფა და არც აქვს, რომ უნდა გეყოს, როდესაც საუბარია გეყოფა თუ არ გეყოფა, უნდა იცოდე რამე, მაგრამ რაც ჩვენ დამტკიცებისას, თავრობისას ვნახეთ, ის სპექტაკლები, როგორც დაიდგა და ის აბსოლუტ უპასუხო დარჩენილი კითხვები და პარალელურად გვიმდგომი, როდესაც გიმტკიცებენ, რომ ყველაფერი კარგათაა და ლარი ადის და ადის ზევით 20 პუნქტით მოიმატა ლარმა საათნახევრის განმავლობაში, რა თქმა უნდა, არაა კომპეტენცია და ჰეჯირიზაციის, ასე ვთქვათ, გზაზე არიან დამდგარი. ეხლა აქ საუბარი იყო ჩავნიშნე მიანებრეებთან დაკავშირებით, იგივე იფოთეკარებთან დაკავშირებით 2017 წლის ბიუჯეტის განხილვაა, მაგრამ ახაც ხო ის საოცრებავ, არც ერთი ის ძირითადი მნიშვნელოვანი საკითხი არ არის შეტანილი, რომელიც აქამდე აინტერესებდა საზოგადოებას. არც პენსიების ზრდა, თან ისეთ რა ახალ საოცარი რამ ხდება, მე არ ვიცი, ასეთი ტრანსფორმირება ან სახის დაკარგვა ადამიანის საუბრობდე არჩევნებამდე ორი კვირით, აბსოლუტურად სხვა შენი პროგრამა ააგო, თვისობრივად სხვა პარამეტრებზე საბიუჯეტო, მოხვიდე ხელისუფლებაში, უცბად გაინახო, გაიჯე 25% მიღებული აბსოლუტური უმრავლესობა, რა უმრავლესობა არის, ეგ სხვა მეორე უბედურებაა, ხო? გაინახდო უმრავლესობა და მე დაგავიწყდე მაჟორიტარებთან დაკავშირებით, მიანაბრეებთან დაკავშირებით, იპოთეკარებთან დაკავშირებით, უამრავი სხვა საკითხი და ერთ-ერთი უმთავრესი იყო დავანებო თავი სერიოზულ დონეზე ბიუჯეტის განხილვას და დაგეგმას. საუბარი სულ იყო, რომ უნდა შემცირდეს ჩინოვნიკების ხარჯები, ხო? ამცირებენ 10% შემცირება 11 მილიარდ 500 000 000-ში, რა არის ეს არაფერი რა? შესაძლებელია რეზერვი გამოიძებნოს თავისუფლად 40-45% შეიძლება ხარჯები შეიცვალოს, მაგრამ როგორ შეცვლით ხარჯებს, ბატონებო, როდესაც თქვენ ყავთ ისეთი კადრები გუში, რაც ჩვენ ვიხილეთ ერთ-ერთი რაიონის თბილისის გამგებელი, რომელიც ხალხს უჭირს, საჭმელი არ აქვს, ქუჩაში მათხოვრების რაოდენობა მატულობს და ეს გამოდის და თავისი აქტივისტებისათვის ტენდერს აცხადებს პურმარელის გაშლაზე, მრავალსართულიანი ტორტი რო იყოს აუცილებლად თვითონ, იმიტომ რომ ის აქტივისტები მრავალი სართულიანი სახლის მამასახლისები არიან თურმე და კიდევ საჩუქრად ლეპტოპებს ურუგებს. აი ესეთი ხედვები როდესაც არის და საზოგადოების ტკივილი არის რაღაცა კასტა შეიქმნა, თუ ამას კასტა ქვია, მისაღები მათვის არ არის, შედეგი არ იქნება. ან და მე საუბრობდი და კიდევ უნდა გავიმეორო, რა გახდა ეს სიპების სიპომანია? უნდა გითხრათ, რომ ნებისმიერ ეს სიპი არის დაფუძნებული სახელმწიფო კორპორაციის ან ორგანიზაციის მხრიდან და თავმჯდომარე ღებულობს კოლოსალურ ხელფასებს. წლის ბოლოს ეკავშირდება ისევ ჩვენი მსმენელი. 300,000 აქვს ხელფასი, ხო? გაგი ერთასი. მობილურით ეკავშირდება ჩვენი მსმენელი. გისმენთ? გისმენთ? აიო. დიახ, გისმენთ. ხო. კენე სერიოზი შეკითხვა მაქვს მე, ასეთი. დიახ. შეიძლება რომ ეს იდეა პიროვნება დეპუტატობის კანდიდატი პარტიული ხმებითაც გადიოდეს არჩევნებში და მაჟორიტარადაც?
კი, გასაგებია, ესე ამიტომ ვამბობ ჩვენ ბატონებო, რომ მაჟორიტალური სისტემა საქართველოში არ ამართლებს. ჩვენ ხომ ნახეთ, როგორი მაჟორიტარებიც არიან, კანონშემოქმედებასთან მათ არანაირი კავშირი არ აქვს, ამიტომ უნდა იყოს უკეთეს შემთხვევაში საუბარია გერმანული მოდელი არის, მეორე ანგლოსაქსური მოდელი, შეიძლება შერეული მოდელი იყოს, პროპორციული სისტემა ნაწილობრივ, მაგრამ ეს საკითხი რომ შესაძლებელი და დიდი ხანია განსახორციელებელი, ამას ამბობდნენ ჯერ კიდე 2011-12 წელს ში დღევანდელი ხელისუფლების პირველი პირები, როდესაც ისინი ვიყვნენ ოპოზიციაში, რომ პირველს რასაც ჩვენ გავაკეთებთ, ეს არის მაჟორიტარების სისტემის გაუქმება, საარჩევნო კანონის და სისტემის შეცვლა და ბიომეტრიული სიების შედგენა. არც ერთი, არც მეორე, არც მესამე არ განხორციელდა. ამიტომ არის რომ ჩვენთვის სრულიად მოულოდნელად თია წულკიანი ალაპარაკდა ელექტრონულ არჩევნებზე, სადაც ალბათ მანიპულაციების საშუალებები კიდევ უფრო ბევრი იქნება, ვიდრე ჩვეულებრივი არჩევნების დროს. ხო, ასე არის ერთი ესე ტერმინი, ლეჩაკმოხდილი საქართველო, არ მინდა ვიხილო, ერთი ცნობილი ძალიან კარგი მწერალი წერს ამას და აქ ასე თუ მივიდა და ასეთი ხედვები თუ წავიდა, თქვენ შეიძლება მიაღწიოთ ამას და საქართველოს თუ კი აღარ საუბრობ ჩვენ საგარეო სისტემ საგარეო კურსის ჩავარდნებში, აღარ საუბრობ ეკონომიკურ ჩავარდნებზე, ხო საუბარია საკადრო და სხვა მიმართულება, სამართლიანობის აღდგენა და უპირველეს ყოვლისა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მაშინ ჩვენ შეიძლება საქართველოს მივიღოთ როგორც არა სახელმწიფო, არამედ საქართველოს გადაიქცეს ელისო მარტო ეთნოგრაფიულ მოვლენად. და მეტი არაფერი. იმიტომ რომ ყველა მიმართულებით თურმე კარგად ქონია საქმე, მაგრამ ნომერი პირველი რაც საფიქრალია ხელისუფლების ბიუჯეტზე უფრო მნიშვნელოვანი, რაც საფიქრალია რომ დადეთ და მოგვითხრეთ და გვითხარით როგორ აპირებთ ყველაზე მთავარი საკითხის მოგვარებას ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებულ ქმედებებს. მაგრამ მე მგონი საერთოდ აღარც მიდის საუბარი, იმიტომ რომ პარლამენტის სხდომის პირველ დღეს შემდეგ მე არ მომისმენია ქართული პროგრამაში არ მომისმენია როგორ აპირებენ ისინი საერთოდ ზოგადად აფხაზეთთან და ოსეთთან ურთიერთობას. ამა ჩაიარა უკვე. მე მგონია ხო საერთოდ ეს რაღაც ინტერესის მიღმა და იმიტომ კულუარებში საუბრობენ აფხაზეთთან რაღაც კინიგზის აღდგენაზე, როგორი იქნება იმ ტოლულების ბედი, როცა შეთანხმება არსებობდა რომ კინიგზა იქნებოდა აღდგენილი იმ შემთხვევაში თუ ჩვენი დევნილები იქ დაბრუნდებოდა. ძალიან ძიმე სიტუაცია გვაქვს რეალურად ამ მიმართულებით. ბოლოს მინდა მე მკითხოთ თქვენ, თქვენი პარტიის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ახალი ამბავი, ნუ ზარია ისევ ეთერში, ერთ ზარს უპასუხებ და შემდეგ უკვე ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. გისმენთ? გისმენთ? ხო, გიგლა. ახლა ხელისუფლება არის მის ბატონო, თუ შეიძლება ხმამაღლა? არ არის ხელისუფლება ისეთი, როგორი გვინდა. მაგრამ რაც საქართველო დამოუკიდებელია, არც ერთი ხელისუფლება არ გამოადგა ხალხს. რატო ხდება ეს ამბავი? იმიტომ ხდება, რომ კითხვა თუ შეიძლება რომ დასვათ, იმიტომ რომ გადაცემა დასასრულისკენ მიდის და ბევრი დროც არ აგვაქვს. ია გერჩალე, საქმე იმაშია, რომ ოპოზიცია არაფერს არ გებია კიდე ამ ხელისუფლებას, არც ერთი ოპოზიცია. ახლა აყალბება, რა თქმა უნდა, ცუდია, გამყალბებელი არის ხალხის ლოღალატო და ქვეყნის მტერი. მაგრამ აი თქვენ რომ გაგიყალბეს არჩევნები, ხო არ მოგწონთ არა? მაგრამ თქვენ საარჩევნო სიაში მეექვსე ნომრად ხავდათ საქართველოში ყველაზე უფრო დიდი გამყალბებელი. აი რა არის ეს? გამყალბებლის ქვეშ მართლა უნდა ცეცხლი და მიწა უნდა იწოდეს. იმის არ უნდა გააკარო არავითარ შემთხვევაში ხელისუფლებას. მაგრამ როცა გამყალბებლებს საარჩევნოს გამსვლელ სიაში ჩასვამთ, ყოველთვის მიიღებთ აი ეგეთ ხელისუფლებას. მადლობთ. ვინ ყავდათ მეექვსე ნომრად საარჩევნო სიაში? მეექვსე ნომრად ყავდა მეხუთეთი, ხო? კალბუტონი ნანა დევდარიანი? ა, ეტყობა ამას გულის ხო? ნანა დევდარიანი 2003 წელს. როგორ შეიძლება მაზე ამის თქმა, ღირსეულესი კალბატონია და ნუ მე მინდა უბლოკო, გასაკვირველია, უბლოკო სტატუსთან და თუ ნანა დევდარიანი იყო არჩევნების გამყალბებელი და გვეუბნებოდნენ ჩვენ რომ გაყალბდა არჩევნები და რაღაც მანიპულაციები იყო, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება 9 წლის განმავლობაში რეალურად ქონდა ყველა ბერგეთ იმისათვის, რომ ნანა დევდარიანი როგორც არჩევნების გამყალბებელი დაესაჯა. ეს არის ჩემი არგუმენტი
მაშინ როცა ამბობენ რომ ესა თუ ის ადამიანი კონკრეტულ ქმედებებში არის დამნაშავე, ჩვენ უნდა არა საკუთარი შეხედულებების ამებ, არამედ კანონიერ ძალაში შესული სასამართლო გადაწყვეტილებებით უნდა ვსაუბრობდეთ. მათ შორის იგივე შემიძლია ვთქვა ბაჩუ ახალაიასთან დაკავშირებით, როცა აანონსებდნენ რომ ის არის ქვეყნის დამმაქცევარი და 13 ბრალიდან 12-ში რეალურად სასამართლოში მოხდა მისი გამართლება. ამიტომ მე პალტოების არ იყოს. ხო, პალტოების და ქაშმირის პიჯაკების და ქაშმირის პალტოსი არ იყოს. რეალურად მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ გვინდა სამართლებრივი ქვეყანა, ადამიანების გასამართლება უნდა ხდებოდეს კანონის თანახმად და კანონიერი სტრუქტურების მხრიდან და არა ჩემი, თქვენი ან ვინმეს შეხედულებების და მიხედვით. ძალიან ბევრი ადამიანი არ მომწონს, მაგრამ რეალურად მე მათ ვერ მივაკერებ, რაღაცა გარკვეული არ იყოს. უბლოკო სტატუსზე მინდა კითხოთ, თქვენი პარტიის ერთ-ერთი მთავარი ამბავი წინასაარჩევნოდ იყო სწორედ ეს უბლოკო სტატუსი. გაგრძელებთ თუ არა, აი ამ გაგრძელდება თუ არა სხვა ეხა თვითმმართველობის არჩევნებია, მე საპრეზიდენტო, ანუ არ ვიცი საპრეზიდენტო ზოგადად როგორ ჩატარდება და ჩატარდება თუ არა ამ წესით, მაგრამ იქნება დარჩება თუ არა ეს უბლოკო სტატუსი თქვენ საარჩევნო პროგრამაში შემდგომაც თქვენი პოლიტიკური პარტიის საარჩევნო კამპანიების კვალდაკვ. ჩვენ ხელმოწერებიც გახსოვთ დავიწყეთ შემდეგ, ხო, დარჩება, რა თქმა უნდა, დარჩება სხვა ძალიან საინტერესო მრავალვექტორულ ურთიერთობებთან ურთიერთობების პარალელურად, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და ახლებული ხედვა, ოღონდ უნდა მოგვეცეს საშუალება საზოგადოებას უფრო კიდევ ახლოს მიუტანოთ ის ხედვები ამასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული და რასაც ჩვენ როგორც ჩვენ გვინდა ჩამოყალიბდეს ეს ჩვენი ხედვები ამასთან დაკავშირებით და გავაგებინოთ მოსახლეობას, თუმცა მათ ახლა არჩევნების დროს ძალიან კარგად ესმოდათ ამასთან დაკავშირებით ჩვენი არგუმენტები, ჩვენს მიერ მოტანილი არგუმენტები. ძალიან საინტერესო გამოხმაურება ქონდა და მხარდაჭერა ქონდა ყოველი ამას, განსაკუთრებით იმ ჩავარდნილი საგარეო პოლიტიკის ფონზე, რაც დღეს ჩვენ სახელმწიფოს ახასიათებს პრაქტიკულად. და ახლა საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებითაც მოვასწრებ კიდე ერთი შეკითხვა დაგისვათ. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანამ ხელი მოაწერა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას, ვიზა ლიბერალიზაცია არის გაურკვეველი ვადით და გაურკვეველი მიზეზებით გადადებული. ისევე როგორც ჩვენ ძალიან კაფეოდ გვითხრეს, რომ 2017 წლის ნატოს სამიტი ჩაივლის ჩვენს გარეშე. რას ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ იმისათვის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა საქართველოსადმი ყურადღება და განწყობა დაუბრუნოს, კეთილგანწყობა დაუბრუნოს? ამის ერთადერთი რეცეპტი არის პროფესიონალიზმი, პროფესიონალიზმი და პროფესიონალიზმი. არც პროფესიონალიზმი ჩვენ ხელისუფლებას თავშიც კი არ გაუვლია, არ ახასიათებს, არ იცის რა გააკეთოს, არ იცის მის ძირითადი პრიორიტეტები რომელია. ამის დასტური არის, რომ გაზაფხულზე უნდა მიგვეღო ვიზა ლიბერალიზაცია და რა თქმა უნდა ჩვენ ადრე თუ გვიან მივიღებთ, მაგრამ რა ფასი აქვს ასეთ მიღებას. და კიდევ ერთხელ ვამბობ ის, რომ ხელისუფლებაში არიან ადამიანები სამწუხაროდ, რომელთაც არ ხელეწიფებათ თანაბარ დონეზე საუბარი თავიანთ კოლეგებთან დასავლეთში და არც ერთ პოლიტიკურ დისკურსზე თუ დიპლომატიურ პანელზე თუ მოლაპარაკებებზე საქართველოს საკითხი სამწუხაროდ დღის წესრიგში ვერ შეიტანეს. და ამის ერთი დასტურია ამერიკის შეერთებული შტატების 2017 წლის 17 წლის სამხედრო ბიუჯეტი, სადაც გაკვრითა საქართველოსზე ნახსენები, ხოლო უკრაინაზე მთელი გვერდი არის და პირდაპირ მითითებულია, რომ მოსკოვსა და ვაშინგტონს შორის მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ურთიერთობა სამხედრო თვალსაზრისით, თუ კი უკრაინის საკითხი განხილული იქნება სახელმწიფოებრივ ჭრილში. რა გეშლიდათ ბატონებო, რომ გემუშავათ ჩვენს მეგობარ შეერთებულ შტატებთან, რომ ეს საქართველოს პოსტულატი ჩაედოთ იქ, მაგრამ არ გაინტერესებთ? აი იქ არის თავში, მე როდესაც ვთქვი ხალხო ბატონო ელისო, კონიუნქტურული პოლიტიკა. ჩვენ ვანხორციელებთ ჩვენი ხელისუფლება მხოლოდ კონიუნქტურულ პოლიტიკას, მეც არაფერს. სხვა პოლიტიკა მათ არ იციან. მათ იციან კაბინეტის პოლიტიკა, თბილად მოკალათების პოლიტიკა და ვიმკით იმას, რაც დათესეს. ეს არა ნიშნის მოგება, ეს არის რეალობა და გულით ტკივა და გვინდა რომ ეს გამოვასწოროთ. მაგრამ მოსმენაც არ უნდა. მეორე უბედურება ხელისუფლების არის ეს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. ეს მე ბოლოს მინდა კიდევ ერთი განცხადება გავაკეთო, სწორედ ახლა ხან სოციალურ ქსელში მომდის მესიჯები იმის თაობაზე, რომ აქ ნაციონალური მოძრაობის ახალი სახე და პარლამენტის დეპუტატი ოთარ კახიძე ძალიან ნერვიულობს, სტატუსზე აცხობს გარკვეული ცილის წამებებით. მე მინდა მას ურჩიო, რომ გარდა იმისა, რომ აქვს თმენის ვალდებულება, გაგებით მოეკიდოს
ჩემი როგორც დამოუკიდებელი გაზეთის რედაქტორის პოზიციას, ნუ იჩქარებს შეფასებებში, დაელოდოს ყვალინდელ მასალას, წაიკითხოს ყურადღებით და მე მას პირობას ვაძლევ, რომ თუ კი მას სურვილი ექნება, აუცილებლად მივცემ საშუალებას იმისას, რომ გაზეთის მომდევნო ნომრებში საკუთარი პოზიცია ამ ჯგუფმა, ბოკერია ჩერგოლიშვილის ჯგუფმა დააფიქსიროს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი მედია გამოცემა და რეალურად ვთილობთ ყველა მხარეს დაუთმოთ საკუთარი პოზიციის გამოსახატად გაზეთის ფურცლები. ეს იყო ქრონიკა პლუსის სათი მედია კავშირ ობიექტივის ეთერში. მე მომდევნო ორ შაბათამდე გემშვიდობები. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.